რასაც ველოდი ამერიკისგან ერთ-ერთი რა თქმა უნდა ის იყო ჩემი განვითარება. იქ ვარჯიშობს ახლოვებით 100 სპორტსმენი შეიძლება დარბაზში და არის სპარინგ პარტნიორები შენთვის, ვისთანაც შეგიძლია იმუშაო. საქართველოში მაგის ფუფუნება არ გვაქვს, როდესაც ასწავლი და რაღაცა კონკრეტულ ვარჯიშს უხსნიდა მოსწავლეებს და ჩვენს გვიხსნიდა, აუხსნიდა ყველას და ჩვენ მივიდოდით და უშუალოდ ჩვენ ნახავდა რომ ჩვენზე არ მუშაობდა და ის რო იცოდა რა ვარჯიში სწავლდა აიხსნა და რა მოძრაობას უნდა აიხსნა შემოტრიალება და ეუბნეოდა რომ ამათთან აზრი არ აქვს, ამათთან არ გამოდის რო წარმოვიდგენ იმას რომ მერაბი მარტო ჩავიდა ანუ არაფრის გარეშე და ხელის გულზე არაფერი არ დახვედრია და ამ ყველაფერს მიაღწია ძალიან დიდი мотиваცია იყო რაც მე საზღვარგარეთ ვარ და ამერიკაში ვარ ყველაზე მაგარი სპარინგები ხონდა ხოლმე მე და ლევანს ანუ მაგაზე ლევანზე ძლიერი ბიჭი იქ არ შემხვედრია ვარჯიშობს ისე რომ ავი როგორ თითქოს ბოლო ვარჯიშია რა ვარჯიშობს ბოლომდე და იხარჯება ბოლომდე და ეს ყველაფერი მე მოქმედებს იმაზე რომ ჩემპიონია მე მგონი ჩვენ ეგრე გავიყობ რა ან მე ლევანი იქნება პირველი ან მე და მნიშვნელობა არ აქვს როდესაც 79 კილოში მე და ლევანი შევალთ UFC-ში ერთი გამარი აუცილებლად დაგვემატება რა იმ ოცნებით რაც თავში გაქვს ამას არ უნდა გადაუხიო და შედეგი აუცილებლად დადგება